ესე იგი შემოვედი, რომ რაღაცა სქინქეარზე რამე რაღაცა გამეზიარებინა და აი აქ ხდება Y2K ხალხო, ვინმე შემეჯიბრეთ. Y2K hairstyle-ში ვინმე შემეჯიბრეთ, გეხვეწებთ. მე დედა ლოყები რო ხალათისფერი გაქვს. შევადისფერო შენ. მაგარი გა. არ, ჩემი რეტინოლი სად არის? მოკლედ, ზოგჯერ არის რომ ხშირად მეკითხებიან ხოლმე რაღაცა რომელი ჯობია და რა ვიყიდო კანის მოვლასთან დაკავშირებით და ჩემი რუბრიკიდან გამომდინარე ძალიან ბავშვი ახლა სხვა არ გიშლით. არა, შენ ძალიან გუშლი ხარ. ერთი წუთი. და ჩემი რუბრიკიდან გამომდინარე ძალიან ბევრ პროდუქციასთან მიწევს ხოლმე შეხება. და ზოგჯერ არის რომ უბრალოდ მარტივად უნდა გითხრან ხოლმე, რომ აი კი, ძალიან კაია და მე მჭირდება ესე ცალსახად. ესე სუბიექტური და ობიექტური აზრიც და სუბიექტური აზრის გაჟღერება არ შემიძლია რუბრიკაში, იმიტომ რომ ტელევიზიას თავისი შეზღუდვები აქვს, არ შემიძლია ვთქვა საკუთარი გამოცდილებით მე გავტესტე და მოკლედ მთელი რეგულაციები და ჯარიმებია. ამიტომ თუ რეტინოლი არ არის თქვენს რუტინაში და უნდა ჩართოთ, მაშინ ეს არის, როგორ გაჩვენოთ, აი ეს. ეს არის პაიოს 03-იანი, რომელიც ოდნავ ზეთოვანია და უკვე ხო და სანამ გამაგდებენ საბოლოო ჯამში გეტყვით მოკლედ რა, აი ესე გამოიყურება ესვე არის ა ვიტამინი და ესე გამოიყურება, ოღონდ ეს არ არის ა ვიტამინი, აი ზუსტად ესე გამოიყურება, უბრალოდ ა ზ კი არა წერია, ა ეს სხვა რაღაცის არის, აი იმასაც წერია მხოლოდ ა. ოდნავ რძის არის, რძესავით ტექსტურა აქვს, ხოლო ეს არის პაიოს ესეც ა ვიტამინი ოდნავ ზეთოვანი. იმედია ყველანი გადარჩევით ამ შავი ფარის შემდეგ, იმიტომ რომ იმდენი ზღვა ინფორმაცია, რომ მეტი არ ვიცი. ჩვენ ლამაზი ხალათები გვაცვია, ეს ხალათებიც ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მოგვიხდა და ესეც საჩუქარია და გაჩვენებთ აქ რა ხდება კიდე. ხალხო, ერთი ისე რა, არ გაინტერესებთ ჩვენი რუტინა? კი, ძალიან გვაინტერესებს პატარა გოგოების რუტინა, რომელსაც რა ვიცი, 1000 სისულელე უდევთ იმაში, რა ქვია. შეახედე. არ მინდა. კარგად შეახედე. ეს ისია. მიზეთი და საბანი ვიდეო და თმის ჟელე და ბოდი მისტი. იმდენი რაღაც გვიზამს თმის უკვე კაი. ხდებით. მაჩვენე თქვენი ხალათები. მე ცოტა ცუდად მაქვს ხალათი. აბა, კარგად.